Zgavtu şehvedrebi ukanasqeli 3 dğis ganmanlobashi qovelgvirat konda da araperia gansakutrebuli ar xteba sakitli misgan shemotsa shehvedrebi imarteba aris evropuli integratsia evropuli misrapebebi is gamotsvebi ris sinashets oligarkma ivanishvima sakartvelos mosakhleobis udidesi natsili daaqena da mjeloba ulebrivia imarteboda dgesats იმ გამოსავლის ძიებაზე რომელიც უზრუნველყოფს გარანტირებულად საქართველოს მოსახლეობისთვის ევროპულ მომავალს და ამ საუბრის ფარგლებში რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი იქნა განხილული. რა თქმა უნდა, მათ შორის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ეხება ემიგრანტებისთვის შესაძლებლობის მიცემა მიიღო გაადვილებული რეგულაციებით არჩევნებში მონაწილეობა. ეს ჩემის აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც მე პირადად ჩემს მეგობრებთან ერთად, პარტიასთან ერთად უკვე უკანასკნელი თვეების განმავლობაში აქტიურად მუშაობ და დარწმუნებული ვარ ჩვენი საერთაშორისო მეგობრების დახმარებით, ჩვენ ამ მიმართულებით ხელშესახებ შედეგს დავდებთ. ანუ პარტნიორებს ესაუბრებით ამ თემაზე, თვითონ ფორმულაზე მსჯელობთ, იმიტომ რომ ვიცით რომ ისევ თუ ჩატარდა ლიბერეში, ჩატარდება ისევ შერეული სისტემით და ეს პროცედურები ბანალური არა, არ არსებობს უკეთესი გამოსავალი ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისის დაძლევისა, ვიდრე არჩევნები, ვიდრე ამ შემთხვევაში ახალი არჩევნები, მით უფრო ახალი ვადამდელი არჩევნები, რომელიც შანს აჩენს ქვეყანა გადაარჩინოს ისტორიულ სიცხვილს. ეს ისტორიული სიცხვილი მდგომარეობს ევროპული მისწრაფებებისთვის და პერსპექტივისთვის უარის თქმას ქართული ოცნების წინა. როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ადამიანები ხელისუფლებაში საპირისპირო საკითხებზე ვიდრე ხალხის ნება არის, რა შეიძლება იყოს იმაზე უკეთესი გამოსავალი, ვიდრე ახალი არჩევნები? ბუნებრივია, ამ ახალ არჩევნებს არ მიესალმება არასოდეს ქართული ოცნება, არასოდეს მათ ეს არ აწყობთ, მაგრამ მთელი რიგი ნაბიჯები, რაზეც მე ვისაუბრე, უნდა გადაიდგას, რომ ეს მიზანი იქნეს მიღწეული. ჩვენი ნაციონალური მოძრაობის და ბევრი კიდევ მჯერა პარტიის და მთავარი ჩვენთვის არის ქართველი ხალხი და მათი ინტერესის გათვალისწინება ხდება, ხო, პირველ რიგში. ჩვენი ყველა ნაბიჯი აქტივობა და მოქმედება იქნება მიმართული ამ მოცანის შესასრულებლად და ამ მიზნის მისაღწევად. და როდესაც ამ საკითხზე ვმუშაობთ აქტიურად და არა მხოლოდ საუბრობთ, ბუნებრივია ჩვენ არ უნდა გავაღვიწოს და არ დაგავიწყოთ ჩვენი ემიგრაცია, რომელთა რაოდენობა სამწუხაროდ სულ უფრო და უფრო იზრდება. ამიტომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენს პარტნიორებთან არის ემიგრანტებისთვის ხელსაყრელი პირობების შექმნა, რომ მათ მიიღონ მონაწილეობა საქართველოს როგორც სახელმწიფოს მომავალი ბედის განსაზღვრაში. ხო, მოგიწოდოთ, როგორც ხელისუფლება სასწავლო ოპოზიციას და ფორმატი პროგრესიულ ჩურებაში იყოს ჩართული. ანუ პოლარიზაციის და ანდროს ლიდერებს ძალიან მიგვეს. არა, ნებისმიერ არ არსებობს იმაზე დემოკრატიული მოთხოვნა, რომელიც შეიძლება ოპოზიციურმა, რომელიმე პოლიტიკურმა ლიდერმა, ოპოზიციამ წამოაყენოს, ვიდრე არის ეს ახალი არჩევნები, რაც უზრუნველყოფს პოლიტიკური კრიზისის დაძლევას, ხო? რა შეიძლება პოლარიზაციას? კი, პოლარიზაცია არის, პოლარიზაცია იქნება. პოლარიზაცია რომ არ იყოს, უფრო გასაკვირი იქნებოდა და რატომ? იმიტომ რომ შეკავს ხელისუფლებაში ძალა, რომელიც ზურგს აქცევს დასავლურ ფასეულობებს და ღირებულებებს და ქართული ხალხის ნების წინააღმდეგ მოქმედებს. ანუ ხელისუფას უნდა ერთი, ხალხს უნდა მეორე. ბუნებრივად ხდება პოლარიზაციის გაღრმავება და რომ არ არსებობდეს ასეთ შემთხვევაში პოლარიზაცია, აი ეს იქნებოდა უფრო გასაკვირი. ამიტომ მე მესმის ბატონ ბორელის და მესმის ყველა საერთაშორისო პარტნიორის, რომელიც საუბრობს პოლარიზაციაზე, თუმცა მათაც ესმის, მესმით რა არის პოლარიზაციის გამომწვევი მიზეზი და ეს არის არათავსებადი ინტერესები ქართულ ხალხსა და ხელისუფლებას შორის. რომ შეუთანხმდეს ხალხს, რომ ამ განცხადების საკითხებს აპირებდით და რამდენად რეალურად ესახება ქართული ოპოზიციის შანსი, რომ ჩვენ
Saydan davulcu. Çetiz. Ra. Ha. Ყველაზე საუკეთესო გამოსავალი ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი დაიძლიოს არის არჩევნები. Რაც არ უნდა ბრუტალური ხელისუფლება ყავდეს სახელმწიფოს მერწმინეთ იქ სადაც ევროპული იდეა, დასავლური იდეა არის. ისაკითხი რომლის გარშემოც მოსახლეობა ვერთანხმდება ხელისუფლებასთან. ესაკითხი უნდა გადაწყდეს არჩევნების გზით. Და თუ ჩვენ არ გვაქვს ეწმენა ოპოზიციონერებს, აქტიურ საზოგადოებრივ პირებს, რომ ხელისუფლების დამარცხების შანსი არსებობს, მე ვფიქრობ ასეთი ადამიანები არაფერს არ აკეთებენ გარდა იმისა, რომ ფრუსტრაციის ხარეს ზრდიან და სასოწარკვეთილ ქვეყანაში აგდებენ საზოგადოებას. Მე ეჭვი არ მეპარება, რომ ქართველი ხალხი ნებისმიერ შემდეგ არჩევნებში ამ რეჟიმს დაამარცხებს. Მაგრამ რა თქმა უნდა არჩევნების ჩანიშვნის აუცილებლობა დგას, მაგრამ მეორე საკითხია, ეს უნდა თუ არა ქართველსაც, უნდა მას ეს არ უნდა. უნდა ვაიძულოთ, როგორ ვაიძულოთ შესაბამისი აქტივობებით. ქართველსაც ეს ბუნებრივი არ უნდა. Შარშან, შარშან წინ თუ ნებისმიერი ჩემი კოლეგა, ჩემთვის საპატივცემულო ადამიანი მეტყვის, ქართველსაც ჰქონდა უფრო მეტი მხარდაჭერა. Vidre Elsa აქვს. Რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ შევთანხმდებით. Თვისობრივად განსხვავებული მდგომარეობა. Უკანასკნელ საპარლამენტო არჩევნებზე ქართული ოცნების ამორჩეველთა ერთმა მესამედმა ხმა ქართულ ოცნებას მისცა როგორც პროდასალურ ძალას. Და წელიწად ნახევარში აღმოაჩინა ამ ერთმა მესამედმა ქართული ოცნების ამორჩეველმა, რომ მას ხელში შერჩა არა პროდასალური პოლიტიკური ძალა, არამედ საშინოდ ანტიდასავლელი პოლიტიკური ძალა. Და რომელმაც ზურგი შეაქცია და აი ზუსტად ის ხალხი და არა მხოლოდ ის ხალხი რუსთაველის გამზირზე უკვე ფიზიკურად აპროტესტებდა. ამიტომ თუ რწმენა არ გაქვს შენ რომ შეგიძლია ხელისუფლება რეჟიმი დაამარცხო და თუ შენ არჩევნების გეშინია, მაშინ ის იმედი გაქვს. ეს იცით. ვის? არის თქვენ კონკრეტულად ვის გულისხმობთ, მაგრამ არჩევნებამდე მისასვლელი გზები ბუნებრივია მარტივი არ იქნება. ინდენ ხელისუფლება ამ ინიციატივაში შენ ნებით არ მოყვება. აქ არის ძალისხმევა ოპოზიციის და საზოგადოების დიდი გასაწევი და მნიშვნელოვანი არის, რომ ამ მიმართულებით ჩვენ ყველაფერი გავიღოთ, რომ დავანიშნოთ არჩევნები. თუ თქვენ მე მეტყვით, რომ 2024 წლამდე უნდა დავიცადოთ და დავცალოთ ქვეყნის მოსახლეობა კიდევ მინიმუმ 200,000 საქართველოს მოქალაქით, და 2024 წელს შესაძლებელია ჩვენ ასარჩევიც კი არაფერი არ გქონდეს და თუ კი ვინმე სხვაობას ვერ ხედავს არჩევნების ჩატარებას შორის 2003 და 2004 წლებში, ეს არის სერიოზული პრობლემა. სერიოზული კონტრასტული განსხვავება არის. არჩევნები ტარდება 2023 წელს, ეს ნიშნავს, რომ ქვეყანა იტოვებს შანსს მიიღოს კანდიდატის სტატუსი, ეს ნიშნავს იმას, რომ ქვეყანა იტოვებს შანს გადაარჩინოს დაახლოებით 200,000 საქართველოს მოქალაქე ემიგრაციისგან. Და ეს ქვეყანა იტოვებს შანს ევროპული მომავლის რეალიზაციისთვის. Თუ 2024 წლამდე ჩვენ უნდა გულხა დაკრეფილები ვისხდეთ და ველოდოთ ციურ მანანას და არაფერი ამ მიმართულებით არ მოვიმოქმედოთ, კი ბატონო, ეს არჩევანი არის ინდივიდუალურად გასაკეთებელი. მე მაქვს ანგაჟვალდებულება ქართულ ხალხთან, საზოგადოებასთან, მე მჯერა ამ გზის და მე მეტის დარწმუნებული ვარ ამ გზის ისტორიაში. Და ეჭვიც რატომღაც არ მეპარება, რომ აბსოლუტური უმრავლესობა საზოგადოებრივი პოლიტიკური წარმომადგენლებისა აქტიური საზოგადოებრივი ნაწილმოქმედებაში ამ მოთხოვნაში ვიქნებით ერთსულოვნები. Yeah. Ვის ინიციატივა ზოგიერთ პარტიამ გამოთქვა? უნდობლობა? არა, უნდობლობა კი არა, ეხლა რომ ჩვენ ისინი საკითხები არ გვაქვს შანსი. აი. რატომ არა? მომისმენ. ყველა ის არ ვიცი, მე არ მინდა პირდაპირ გეუბნებით, მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი რამ
გამიკეთებია პირადად ჩვენს მეგობრებთან ერთად და გავაკეთე მომავალშიც საზოგადოებრივ ჯგუფებს შორის ურთიერთობის გასაღმავებლად დაშორიშორებული პოზიციების დაახლოების მიმართულებით ბევრი შესაბამისი ნაბიჯი იქნება გადადგმული და მანამდეც გადაიდგა. აქედან გამომდინარე მე არანაირ სურვილი არ მაქვს პოლემიკაში შევიდე ყველა იმ ადამიანთან, ვინც წარმოადგენს დღეს ოპოზიციას. Tu webtan ხდებით ჩვენ ამ ხედვებზე ეს მათი არჩევანია, ის არჩევანი რომელიც მე გავახმოვანე, ეს არის ჩემი არჩევანი და მე ვფიქრობ ჩემი თავარი სწორება უნდა იყოს ქართველ ხალხზე. Tu ჩვენ ვამბობთ რომ ოპოზიცია არ უნდა ენდოს საკუთარ თავს და ამორჩევოს თუნდაც იმ ასობით ათას საქართველოს მოქალაქეს, ვინც რუსთაველის გამზირზე იყოს და ვინმე მეტყვის რომ მეტი დობა უნდა მქონდეს იმ 80-მდე ქართული ოცნების დეპუტატის მიმართ, ვინც ღილაკს ხელს მიაჭერს და 12-ვე პუნქტს ევროპული დავალების სახით შეასრულებს, ხო? მე რა თქმა უნდა ჩემს არჩევანს შევაჩერებდი ქართულ ხალხზე. მხოლოდ მივესალმები ქართულ ოცნებას თუ შეასრულებდა 12 რეკომენდაციას. მხოლოდ მივეს პირველი ვიქნებოდი, ვინც ხმაურად ამას განაცხადებდა, მაგრამ როდესაც ცხადავთ ხედავთ, რომ არა წინსვლა, არამედ უკუსვლა არის ამ გზაზე და არც ერთი რეკომენდაციის შესაძლებლად არაფერს არ აკეთებს ხელისუფლება, დიახაც მე ვალდებული ვარ ვიფიქრო სხვა გამოსავალზე. რატომ უნდა ბევრმა თქანდა მე მაქვს მომსახურება მნიშვნელოვანი ჩემთვის, აქ მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ პროცესში ჩემთვის იყო, არის და იქნება ქართველი ხალხის განწყობა და ნება. თუ თქვენ მათა მეუბნებით რომ ოპოზიციას წარმომადგენლობას რიგ რაღაც გარკვეულ ნაწილს შეიძლება არ შეეროდეს წარმატების, მაპატიეთ 2020 წელს შეეროდათ, მაშინ 2021-ში ატო შეეროდათ. ანუ ეს პარადოქსალურ აბსურდულ ვითარებაში ყოფნა უნდა დავასრულოთ. საკუთარი თავის რწმენა ამ პროცესში არის პირველში ძალიან მნიშვნელოვანი. შენ თუ საკუთარი თავის შესაძლებლობების დარჯერა სხვას როგორ დაარწმუნო? შენ თუ ერთის არა მე ხა ერთი მაპატია ერთი წუთი ნები და რა ამე რა ერთი წამით შარშანდელი ვითარება ხო მაპატია კი ბატონო მაშინ თქვენ მეუბნებით რომ დავიცადოთ 2000 ალტერნატივა ალტერნატივა ხო მაგრამ ალტერნატივა არის 2024 წელი ეს ასეთი ადამიანების ხიდან ხო წამოყენებული ავაგეთ შარშან ხო ისეთი ვითარება იყო ამ ბანკიერი სისტემის მხრივ შარშან წინაც ნებისმიერი ხელისუფლება რომელიც შეიცვალა ამ ქვეყანაში ოპოზიციის მიერ არც ერთი ოპოზიციისთვის არ იყო ხელსაყრელი საკანონმდებლო მაგალითად მდგომარეობა არც ერთი ოპოზიციისთვის არ იყო ხელსაყრელი მდგომარეობა რომ დაგვემარცხებია მაგალითად ხელისუფლება ხო მაგრამ ეს მოხერხდა და მითუმეტეს ახლა როდესაც საუბარი არა პარტიულ ინტერესებზე არამედ ღირებულებით ეგზისტენციალურ ცივილიზაციურ არჩევანზე დასავლეთი თუ რუსეთი და მე ეჭვი არ მეპარება რომ საზოგადოების უდიდესი ნაწილი მზად არის ბრძოლისთვის საზოგადოების უდიდესი ნაწილისთვის მიუღებელია 2024 წლამდე ლოდინი დაველოდებოდით იმ შემთხვევაში რომ ხედავდით იდგმება ქრედიტი ნაბიჯი 12 რეკომენდაციის შესრულების მხრივ ეს ყველაფერი არ ხდება ანუ მე როდესაც თქვენ არ დამეთანხმებით ამ ინიციატივაში ავტომატურად ეს ხომ ნიშნავს რომ ალტერნატივა თქვენ გაქვთ ლოდინი 2024 წლისთვის და აა ეს არჩევანია საზოგადოების წინაშე ახალი არჩევნები თუ ლოდინი 2024-მდე რა თქმა უნდა დიახ ვინაიდან ეს მნიშვნელოვანი პროცესი წაკითხება გეკმაოდ რაღაცას და გადაჭრა მასთან საკადრო ცვლილებას პარტიაში შეიძლება